Ილამ მშვიდობის მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. Ვიდრე დავიწყებ დღესასწრებით გათვალისწინებული საკითხების განხილვას, მინდა რამდენიმე მნიშვნელოვან თემა შევეხო. Პირველი, გუშინ მქონდა ჩვენ შესაძლებლობა ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამის ფარგლებში, რომელიც ითვალისწინებს კოოპერატიული ბინაჩვენებლობით დაზარალებული ოჯახების დაკმაყოფილებას, 27 ოჯახისთვის გადაგვეცა საცხოვრებელი ფართი. Მე ძალიან მიხარია, რომ ჩვენ ვართ ის ადამიანები, ვინც მართლა მოვახერხეთ და შევძელით ამ პროექტის განხორციელება. Ამ ადამიანების დაკმაყოფილება გრძელდება, რა თქმა უნდა, მხოლოდ ამ 27 ოჯახით არ შემოიფარგლება ეს პროგრამა. Მთლიანად 3100 ოჯახი არის, ვინც დაზარალებულია. დღეის მდგომარეობით 1800-მდე ოჯახი დაკმაყოფილებულია. დაკმაყოფილებულია იმ თვალსაზრისით, რომ გადაცემული აქვს მუნიციპალიტეტს მიწის ფართები და სამშენებლო სამუშაოები არის სხვადასხვა ეტაპზე. Არის კონკრეტული ადგილები, სადაც მშენებლობა დასრულებულია, არის ადგილები, სადაც სამშენებლო პროცესი მიმდინარეობს და გვაქვს შემთხვევები, სადაც კონკრეტული კომპანიები არიან მშენებლობის ნებართვის მოლოდინის რეჟიმში. Რა თქმა უნდა, ყველა ოჯახი მაქსიმალურად იქნება დაკმაყოფილებული, ყველას მიეხედება, ყველას გვერდში დაუდგებით. დღეის მდგომარეობით ასევე 600 განაცხადი არის შემოსული კოოპერატიული ბინაჩვენებლობის დაზარალებულების მხრიდან და ეს 600 განაცხადიც არის დამუშავების პროცესში. Ყველას ექნება ხელშეწყობა, თანადგომა. Კიდევ ერთხელ მინდა ამ 27 ოჯახს მიულოცო და მეც, რა თქმა უნდა, მათთან ერთად ძალიან მიხარია, რომ ჩვენ ვართ ყველა ის ადამიანები, ვინც შევძელით ამ პრობლემის მოგვარება და კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა იმისთვის, რომ ადამიანები, რომლებიც 30 წლის განმავლობაში ელოდებოდნენ საკუთარ საცხოვრებელს, ვერავინ ვერ მოახერხა და ვერ შეძლო ამ პრობლემის მოგვარება. Რა თქმა უნდა, როგორც საუბრის დასაწყისში აღნიშნე, კიდევ ერთხელ გავემეორებ, რომ ყველა ოჯახი იქნება დაკმაყოფილებული და ყველას ექნება მაქსიმალური ხელშეწყობა. Მინდა ასევე ერთ ძალიან მნიშვნელოვან პროგრამასთან დაკავშირებით მოგაწოდოთ ინფორმაცია. Ეს იყო ჩემი წინა საარჩევნო დაპირება 60 წელს გადაცილებული ადამიანებისთვის დედაქალაქის მუნიციპალიტეტის დაქვემდებარებაში არსებული ინფრასტრუქტურა მიმხედველობაში მაქვს საცურაო აუზები, ფიტნეს ზონები. შესაძლებელი იქნება, რომ ამ ადამიანებმა, 60 წელს გადაცილებულმა ადამიანებმა, რა თქმა უნდა, თბილისში მცხოვრებმა ადამიანებმა, ისარგებლონ მუნიციპალიტეტის ინფრასტრუქტურა ყოველგვარი გადასახადების გარეშე და გამოიყენონ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ხელშეწყობა ძალიან მნიშვნელოვანია, ეს თანადგომა, ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაცია არა მხოლოდ ახალგაზრდებისთვის, მომავალი თაობებისთვის, ყველა ასაკის ადამიანისთვის არის მნიშვნელოვანი. შესაბამისად, პროგრამა, რომელიც ჩვენ დავაანონსეთ ჯერ კიდევ წინა საარჩევნოდ, ითვალისწინებს იმას, რომ თბილისში რეგისტრირებული 60 წელს გადაცილებულ ადამიანებს ექნებათ შესაძლებლობა მუნიციპალიტეტის დაქვემდებარებაში არსებული ინფრასტრუქტურა გამოიყენონ, ისარგებლონ ყოველგვარი გადასახადების გარეშე. რა თქმა უნდა, დღის განმავლობაში იქნება კონკრეტული საათები, როდესაც მათ ექნებათ შესაძლებლობა ამ ინფრასტრუქტურის გამოყენების, იმიტომ რომ სხვა დღეებში, სხვა საათების განმავლობაში მაქსიმალურად არის ეს ინფრასტრუქტურა დატვირთული და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს საათები ისე გადავანაწილოთ, ყველასთვის მოსახერხებელი იყოს. პროგრამა პირველ ეტაპზე 2022 წლის 1 იანვრამდე საპილოტე რეჟიმში განხორციელდება. ორი მუნიციპალური სპორტულ ცენტრი, ნაძალადევის კომპლექსურ სპორტულ ცენტრში და დანის სპორტულ კომპლექსში, ხოლო შემდგომ ეტაპობრივად ჩაერთვება ყველა მუნიციპალური სპორტული ობიექტი და აგრეთვე კერძო ობიექტები. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ მულტიფუნქციური ცენტრები, რომელიც სამშენებლო სამუშაოები დასასრულს უახლოვდება, ესეც ჩართული იქნება, ეს მუნიციპალური ცენტრები, სპორტკომპლექსები ამ პროგრამაში. რეგისტრაცია დაიწყება 19 სექტემბრიდან პროგრამის განმახორციელებელ ორ სპორტულ ობიექტზე, ხოლო სერვისებით სარგებლობა დარეგისტრირებულ მოქალაქეებს უკვე შეეძლებათ 3 ოქტომბრიდან. პროგრამის ფარგლებში მომსახურების მიღება შესაძლებელია 11 საათიდან 14 საათამდე პერიოდში. ჩვენ, რა თქმა უნდა, როგორც ვთქვი, საპილოტე რეჟიმში ვახორციელებთ ამ პროგრამას, ჩვენთვისაც სიახლეა და დავაკვირდებით, თუ რაიმე ცვლილებები იქნება გასაკეთებელი, აუცილებლად შევიტანთ ცვლილებებს და მაქსიმალურად ექნებათ ხელშეწყობა ამ ადამიანებს. ჩემი თხოვნა იქნება, რომ
თავრობის თომის შემდეგ კიდევ უფრო მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ საზოგადოებას, სად შეიძლება რომ დაგვიკავშირდნენ, დარეკონ, როგორ დარეგისტრირდნენ, ყველაფერი აუხსნათ და კონდეთ ადამიანებს ინფორმაცია. Recreațiile siurcebi, ce întui sertertim tavari priorități ronga hlaut, mi-am gândit că am zalian cargat vicit, da, unde au nici noi srom, mați rați bolot, le bizgam moluba și calac și cachet, da, esari sparkebi, squarebi, mati ganahleba, reabilitația, aruci martlați, ștambe citavia, da, sasia monua și de giromelic mi vireta am imartulebit. Es ratma unda hel sutshops, ecologiuri în gomare obisgam, jobe sebas, da, ძალიან საინტერესოა მონაცემები 2017 წლამდე რა ხდებოდა დედაქალაქში ჰაერისის უფთავის თვალსაზრისით და რა ვითარება გვაქვს დღეს. Განსხვავებული შედეგები გვაქვს, რაც მისასალმებელია, მაგრამ მხოლოდ ამაზე არ უნდა გავჩერდეთ და მხოლოდ ამით არ უნდა შემოვიფარგლოთ. Პირიქით, უნდა გავაგრძელოთ ამ პროექტების განხორციელება, ხელი უნდა შეუწყოთ ახალი პარკების მშენებლობას, სკვერების განახლებას, იმისთვის რომ ჩვენმა შვილებმა, მომავალმა თაობებმა და რა თქმა უნდა თითოეულმა ჩვენ თაგანმა იცხოვროს და იარსებოს სუფთა გარემოში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. Ამ პროცესს, რაც შეეხება ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესებას, რა თქმა უნდა ასევე ხელი შეუწყო მუნიციპალური ტრანსპორტის განახლებამ. Მე ნამდვილად მიამაყება ის, რომ დედაქალაქს ყავს ყველაზე ახალი მუნიციპალური ტრანსპორტი მთელს ევროპაში. Მე მხედველობაში მაქვს ავტობუსები და მიკროავტობუსები. Მეტროს განახლების პროცესი მიმდინარეობს და აქაც, რა თქმა უნდა, გადავდგავთ კონკრეტულ ნაბიჯებს იმისთვის, რომ დედაქალაქ ყავდეს მეტროს განახლებული ვაგონები. ზოგადად, საზოგადოებრივი ტრანსპორტის განახლება ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტი იყო ჩვენთვის და ამ მიმართულებით კონკრეტული ნაბიჯები გადადგმულია და ეს, რა თქმა უნდა, ქალაქსეც აისახება. Მე ვსაუბრობდი რეკრეაციულ სივრცეებზე და დღეს მინდა კიდევ ერთ პროექტთან დაკავშირებით მოგაზრდოთ ინფორმაცია. Თქვენ იცით, რომ გლდანის რაიონში, კონკრეტულად სარაჯიშვილის გამზირზე, არსებული შუა ზოლის, სარაჯიშვილის სკვერისა და ლიბანის სკვერის სარეაბილიტაციო სამუშაოები ხორციელდება. Საკმაოდ მასშტაბური პროექტია, ძალიან მაგარი და ლამაზი პროექტი გამოდის, როდესაც მთლიანად დასრულდება სამუშაოები. Ამ პროექტის პარკლებში ჩვენ დავამთავრებთ ლიბანის სკვერის სარეაბილიტაციო სამუშაოები, რომელიც მართლაც ულამაზესი გამოვიდა, დაახლოებით 6000 კვადრატულ მეტრზეა საუბარი. Ესე იგი, მთლიანად იქნა განახლებული მწვანე სივრცეები, გაკეთდა ველობილიკი, გაკეთდა სასეირნო ბილიკები, ახალი ხემცენარეები დაირგა თავისი სარწყავი სისტემით, განათება, ასევე შადრევანი გაკეთდა, არის ატრაქციონები ბავშვებისთვის, ფანჩატური მოეწყო, დასასვენებელი სივრცეები იმისთვის, რომ ყველა თაობის ადამიანმა კომფორტულად იგრძნოს თავი. ჩვენ შაბათს გვინდა ეს სივრცე კონცერტით გავხსნათ და ადგილობრივ მოსახლეობას მინდა მივაწოდო ინფორმაცია, რომ შაბათ საღამოს 8 საათზე გაიმართება კონცერტი ლიბანის სკვერში და ვისაც სურვილი გაქვთ, შეგეძლიათ მობრძანდეთ და ისიამოვნოთ როგორც არსებული სივრცით, ისიამოვნოთ ასევე კონცერტით. ჩვენ დღეს გვექნება შესაძლებლობა მივიდეთ, ადგილზე დავათვალიეროთ სამუშაოები. Ძალიან მაგარი პროექტია. Რაც შეეხება სარაჯიშვილის სკვერსა და შუა გამყოფ ზოლს, სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს და წლის ბოლოს დასრულებული იქნება. ესეც ერთ-ერთი ძალიან მაგარი რეკრეაციული სივრცე შეემატება დედაქალაქს, როდესაც სამუშაოები იქნება დასრულებული. Ძალიან დიდი მოთხოვნა იყო ადგილობრივი მოსახლეობის მხრიდან ამ პროექტის განხორციელების. ესეც ჩემი წინასაარჩევნო დაპირება იყო და ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენს დაპირებას ვასრულებთ და ზედმიწევნით მიუყვებით ყველა პროექტის განხორციელებას. Მინდა შევეხო ასევე ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს. მაჭავარიანის ქუჩაზე ჩვენ გუშინ ღამე დავიწყეთ საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, გზის დაგება, მოასფალტება, ეს არის ბოლო ფენა და დღის ბოლოსთვის მთლიანად დასრულებული იქნება სამუშაოები. ახლაც მიმდინარეობს მოასფალტება. Ესე იგი, გასულ წელს მოგეხსენებათ მაჭავარიანის ქუჩაზე მეწყულ ზონაში
cartuieli da uzcoieli expertebis, chartulobit, araerti sa prevenție sa mușavebi ganhorțiel da, perdis gama greba, egresul de buli, ankerebi sa șolibit mohta da, atnișnul teritoria ze, kadat gileba, gahta, olanairat, usavtho. Ce împirul etap ze, coeda pe nepsim o acție, tarse buli gza, maciavaria niscucea, da tres uque, polo pe nepsim uque, hteba, sagzao infrastructurist, moce srigeba, da tris, bolos pliena, da sule buli, kneba sa mușavebi. Agnistul lui Samușau, bidan gama mdinare, maciavarian iscucea ze, gada adgileba, droebit, șezgudulia, nu mtliana tarari, ceaketili, droebit, nahevari, șezgudulia, nahevari, zade și sadlebelia, gada adgileba, tumcad gizvolosvit, tliana tasule bulik nebada, hola nairat, u problemot ce zlept, gada adgilebas. Da, bolos, ჩვენი municipalitetis, marslat, camurceul itanam șomeli, unda gavac, no, sazogadoebas, ნამდვილად მნიშვნელოვანია ამ ადამიანების არსებობა, ამ ადამიანების პროფესიონალიზმი, ამ ადამიანების ყოველდღიური ჩართულობა იმ საქმეებში, რაც მუნიციპალიტეტის მიმართულებით კეთდება და ზოგადად ჩვენი წარმატება ზუსტად დგას ასეთ ადამიანებზე. დღეს მინდა გაგაცნოთ გიგა სოფრომაძე. გიგა, გარდა იმისა, რომ შიშუმოპირთა პროგრამების კოორდინატორი და მერის შეშემოპირთა საკითხებზე მომუშავე საბჭოს აღმასრულებელი დივანია, არის ადამიანი, რომელიც ჯანმრთელობის მდგომარეობის მიუხედავად მთელ ძალისხმევას მთლიანად ახმარს შეშემოპირთა პრობლემების გადაჭრას. გიგა 2016 წლიდან თბილისის მუნიციპალიტეტის მერიაში მუშაობს, როგორც უკვე გითხარით, არის ჯანდაცვისა და სოციალური მომსახურების საქალაქო სამსახურის შეშემოპირთა პროგრამების კოორდინატორი, პარალელურად კი მერიის შიშუმოპირთა საკითხებზე მომუშავე საბჭოს აღმასრულებელი დივანი. იგი მონაწილეობს მერიის საქალაქო სამსახურების გამგეობებისა და სხვა მუნიციპალურ სტრუქტურებში შიშუმოპირებისთვის პროგრამების შედგენა-განხორციელებაში, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. საბჭოს სპარგლებში გიგა უზრუნველყოფს შიშუმოპირთა ჯგუფების ჩართულობას გადაწყვეტილების მიღების პროცესში, რადგან მიაჩნია, რომ ეფექტიანი გადაწყვეტილების მიღება მხოლოდ ამ გზით არის შესაძლებელი. მე მინდა გიგას კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო იმ შრომისთვის, საქმიანობისთვის, რასაც ის ყოველდღიურ რეჟიმში ახორციელებს ჩვენი ქალაქისთვის, ამ ქალაქში მცხოვრები ადამიანებისთვის და მინდა წარმატებები უსურვო შემდეგ ეტაპზე მომდევნო წლების განმავლობაში ჩვენთან ერთად, რა თქმა უნდა, იმ პროექტების განხორციელებაში, რაც დაგეგმილი გვაქვს და რაც აუცილებლად გაკეთდება. ახლა შეგვიძლია გადავიდეთ დღესასწრებით გათვალისწინებული საკითხების განხილვაზე, გადაწყვეტილებების მიღებას. მადლობა.